ფესტივალ კონკურსის საზეიმო ვითარებაში გაიცნა. ოქროს საწმისი 2014-ში დასავლეთ საქართველოს თითქმის ყველა რაიონის წარმომადგენელი მონაწილეობდა. ფესტივალი გასართობი ცენტრ სიმბას ორგანიზებით ჩატარდა. კონკურსი ქორეოგრაფულ ცეკვაში, სიმღერაში, მხატვრობასა და ლიტერატურაში გაიმართა. ფესტივალზე 800-მდე მონაწილე გამოდიოდა. როგორც ყველა ფესტივალის, ამ ფესტივალის მიზანი აღმოაჩინოს ძალიან ნიჭიერი მომღერლები, მოცეკვავეები, მხატვრები და პოეტი ბავშვები. ერთადერთი ქალაქი, რომელიც არ მონაწილეობს, არის ხობი. დანარჩენი ყველა ქალაქი, რაიონი მონაწილეობს. ფესტივალ კონკურსის შედეგები კომპეტენტურმა ჟიურიმ გამოავლინა. ორგანიზატორების მოწვევით მის შემადგენლობაში უკრაინიდან და სომხეთიდან ჩამოსული სტუმრები შედიოდნენ. Я приехал с Черновцов, с Украины, директор нескольких фестивалей международных, там, где мы и познакомились с Дариджан Джаперидзе, начали дружить, потому что общая у нас цель – это воспитание молодого поколения в духе искусства. Мы оба хотим помочь молодым людям, детям, чтобы они развивали свой талант. И почему нет? Чтобы показали всему миру свои национальности, национальный колорит, национальные традиции. ღონისძიებაზე აფხაზეთიდან ჩამოსული ბავშვების გამოჩენას დარბაზი მხურვალე აპლოდისმენტით შეეგება. Ეს ძალიან დიდი დღესასწაულია ბავშვებისთვის და მთლიანად სამეგრელოს რეგიონისთვის. მე მივესალმები ჩემ ფოთელებს, ჩემ ფაზისელებს, რომ დღეს მასპინძლობენ ამ საოცარ ფესტივალს. რა თქმა უნდა, მათ ორგანიზატორებს მიწამდე თავს უხრი და მეამაყება, რომ ამის სული ჩამდგმელი არის ჩემი კუთხის კაცი, აფხაზეთელი ბატორი ნოდარ კორსანტია. ფესტივალის მიმდინარეობა მხატვარმა თორნიკე კაკუშაძემ ქვიშაზე გადაიტანა. დაჯილდოების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში გაიმართა. კონკურსის შესაბამის ნომინაციაში გამარჯვებულებს მედლები, დიპლომები და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. ფესტივალი ბიზნესმენ ნოდარ კორსანტიას დაფინანსებით ჩატარდა. ნოდარ კორსანტია წილობრივი დაფინანსებით კონკურსის მონაწილე 4 ქორეოგრაფულ კოლექტივს საერთაშორისო ფესტივალზე გაუშვებს. იგი ბულგარეთში გაიმართება. საერთაშორისო კონკურსზე 100%-იანი დაფინანსება მოიპოვეს ინდივიდუალურმა შემსრულებლებმაც. მათ შორის არის ფოთელი ალექსანდრა ჯორბენაძე. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ნენე კალანდია მარტვილის ქორეოგრაფიული ანსამბლის საერთაშორისო ფესტივალზე გამგზავრებას სულად უზრუნველყოფს. მე წარმოადგენ წალენჯიხის რაიონს. ამჟამად სკოლის მოსწავლეები ჩამოვიყვანე. როგორ გითხრათ, ახლა ფესტივალი არის საუკეთესო საშუალება ბავშვები ერთმანეთს რომ გაეცნონ, ერთმანეთის ხელოვნები დაატკბენ, მოტივაცია შეექმნებათ მეტი, რომ უფრო ხშირად შეხვდნენ და უფრო ხშირად დაანახონ საზოგადოებას თავიანთი შემოქმედება. ჩამოსული ვარ წალენჯიხის რაიონის სოფელი ლია, ჩამოვედი ამ მოწვევით. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო ორგანიზატორებს, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო იმ ადამიანებს, ვინც ამ ღონისძიებაში იღებენ მონაწილეობას და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო აქაურ ხელმძღვანელს. კარგი ფესტივალი, ანუ ყველასთვის კარგია და აი ჩვენ ძალიან დიდი შესაძლებლობა ქონდა, ანუ ჩვენი თავი წარმოაჩინეთ რა შეგვეძლო და ჩვენი თავი გამოცადეთ და შევესწრებით რომ მომავალ ფესტივალზეც კარგად მოემზადოთ. ფესტივალი გვიან ღამემდე გაგრძელდა და იგი მაყურებელს ერთი წლით დაემშვიდობა.